მოგესალმებით, ბიჭებო და მოგესალმებით, მეგობრებო. ალბათ შეამჩნევდით, რომ თბილისში საახაცო ილუმინაციების დაკიდება უკვე დაიწყეს. სწორია, მერე მე თუ მკითხავ, ახალწლამდე თვენახევარი კია ჯერ, მაგრამ ისე შემოგეპარებად, რომ არაფერი არ გეკნება მზად და გაფხიზლებს უფრო ეს. კი ბატონო, მაგრამ ისიც ნუ გავაკეთებთ, რომ თოვლის ბაბუა დაიბნეს და ნოემბერში გვესტუმრეს. მე მგონი იმდენად დამღლელი წელი იყო, რაც შეიძლება მალე გვინდა მორჩეს და მაგიტუარი ეს ამბავი. შეიძლება განათების დაკიდებას ახლავე ჯობია, თორე მერე გადატვირთული იქნება ხაზი. ეს ამაზე არ ითქმება. მე პირადად ცოტა ნერვებს მიშლის. აბა როგორია დაღლი რო ბრუნდები სახლში ჩაწერის მერე და ილუმინაციები რო გახსენებს კიდე საახაცრო გადაცემები რო გვაქვს ჩასაწერი. აუ არ თქვა. არა და კარგია ბიჭო განათება. საახალწლო განწყობას ქმნის. აქედან შეხედეთ. ან ახლა მაღაზიებში აქციები დაიწყება და საახალწლო აქციები. არაფერი არ ჯობია. აქციები ჯობია, საახალწლო იყოს ვიდრე პოლიტიკური აქციები. არ არის კარგი. კეთახმები. მაგრამ თლად ორი თვით ადრე რატორთავენ საახალწლოდ ქალაქს? სამაგიეროდ, სამაგიეროდ. ლამაზად რომ ირთვება ქალაქი, ერთი ორად ზრდის რაიონიდან ჩამოსვლის და დარჩენის მსურველების რიცხვს. თავის დროზე ჩვენც ხომ ამის გამო ჩამოვედი, რაზლაბა, აბარა. ილუმინაცია. ჩამოვედი, გამინდა და თვალები, ა? მეთქი აქ უნდა დავრჩი. ილუმინაცია. მართალია პირველი ორი წელი ვაგზალზევია ძინა, მაგრამ სვათა ჟორის მე ისო აიღეს ბატარებლის შუ. კარგი, ის მიხარო და ვაგონის შემოსვლა. სვათა ჟორის თბილისის გარდა თურმე კასპშიც დაიწყეს დაკიდება. წელსაც კიდია საახალწლო ილუმინაცია. თავარია პურმარი ლეგოს კაიო და. ხოდა პურმარის რა უხდება ჩემო ნიკოლოს? კარგი სიმღერა. ამიტომ შეგახსენებთ, რომ ჩვენ შოუში დოლგარმოზე უკრავს და კეიპის განწყობაზე გვაყენებს ფიფქია და გიორგი შოშიტაშვილი და ქსორენები. მადლობა ბიჭებო, ახალწლამდე ჯერ კიდევ დიდი დროა და აი ფეხბურთი ნამდვილად კარს მოგვადგა ეს თემა. ზეგ მნიშვნელოვანი თამაში გვაქვს. ბათუმში ხვდებით უკრაინას, შემდეგ ჩეხეთში ჩეხეთს. ხო და ბათუმშიც მოგება გვინდა და პრაღაშიც. რა აქვსნა ძმაო? თქვენ თავს დააბრალეთ, რომ მოგვაჩვიეთ და მოგებავს. აბა რა გეგონათ? ერთი ორი გავიგე. სურვილი გვაქვს უკვე? რას ლაპარაკობ? აბა თქვენ იცით ბიჭო. აბა რა? შეცნობების დრო აღარ არის. არა! ორჯერ წაგებაზე დახუჭეთ თვალი და კიდევ თუ ორჯერ მოგვიწია თვალების დახუჭვა, მე გახელ არ დაგვეზაროს მეშინია, რა ვიცი. ხო და ისე გავაკეთოთ, რომ უკრაინელებმა თავი იმართონ, რა ვქნათ? ბოლო-ბოლო გასვლაზე ვთამაშობდით, ხოლო ჩეხეთმა თქვას ვჯობდით, მარა კლასის ხარჯზე გვაჯობესო, გენაცა. აი! უცებ წარმატება, აბა გისვათა შორის ჩემო პატა. წუხელ მე სიზურა რო ვიგებდი და ხوار გიჯო 10000 ლარი ჩვენ მოგებას. ო ფრერო დამთავრდეს მე რაშები. ისევ დაიძინებ და შემდეგ სიზურას დაელოდები თუ რა ვქნათ, ა? ისე 10000 ლარი თუ ზალღე რა გადავაძინებს მერენა. მოკლედ რა ვქნათ მეგობარო, იცი? და მეგობარო უკრაინელებო, თქვენ დიდი ხათი გვაქვს თქვენი ჩვენ, მაგრამ უნდა მოგიგოთ, სხვა გზა არ არის რა. მურჩი ვალი. კი ბატონო. მე და ბატა ვიძლებთ პირობას თუ ამ ორივე თამაშს მოვიგებთ, შემდეგი გადაცემის მონოლოგს კლოუნების ფორმაში წავიყვანთ. კლოუ. და თუ ვერა, მაშინ სანიონმა პრეს კონფერენციაზე პირველი წინანდება ქართულ და თქვას, არა და მთელი თამაში ვეჯექით თავზე ამის დედა. აი, კი ბატონო. დარწმუნებული ვარ ფეხბურთში. ჩვენ არ გაგვიჭირდება ჯამბაზების ფორმა, მაგრამ რა სიტყვის ის, ამიტომ გამომივიდა მე ისევ ჯამბაზის ფორმით ვიყო. კი ბატონო. საზე აღმოაჩინეს ვარსკვლავი, რომელიც წამში 716 ჯერ ბრუნავს. თავ როარი ხო ეხლა თქვენ. ისე წამში 716 ჯერ თუ ბრუნავს, როგორ აღმოაჩინეს? ანუ როგორ დაინახეს? ან საერთოდ სიცოცხლე თუ ამ ვარსკვლავზე ეს მაინტერესებს.
ამ უარსკვლავზე სიცოცხლე ყოფილა დიახმარა, ვაიმნაერ სიცოცხლეს. გულიერევა ყველას თუნდა. ამიტომ ამ ვარსკვლავის ქვემოთ დგომას მოერიდეთ. რაიცით რა გქვთ რაჭა? და კიდევ ერთი რჩევა. ამ ვარსკვლავზე თუ მოხვდით, ნუ ახტებით, იმიტომ რომ ისე საფად ბრუნავს, სულ სხვა ადგილას შეიძლება დახტეთ. ანუ ახტი თბილისში, დახტი ხაშურში. ასე გადავალ შემდეგ თემაზე. Elon Musk-ის კომპანია Tesla-მ ახალი რობოტი გამოუშვა, რომელიც ღამე გაკვირდება. როგორ გძინავს, როგორ ისუნთქვა გაქვს და ასე შემდეგ. იმედია ხრინვაზე ციხს არ მიგარტყავს. ადეკი. მეც იმედი მაქვს, რომ მხოლოდ სტუენით შემოიფარგლება და არც ციხს გირტყამს და არც ხვირზე გიჭერს ხელს. აი ხო, რა ვერ გავიგე, ისე იგი თავზე გადგას და ისე გაკვირდება. თუ აი გვერდით გიწევს. ან აი შედრივით ხო არ აკეთებს გვერდით აუტახი და რომ გვიკომენტარებენ ხო? ხრინავს, აი ბატონ. აქ ცოტა ისე გამოდი შხამი. ტრალი მოეთრა ისე. ვეუბნებოდი ჩემ გოგოს, მაგრამ არ დამიჯერა. ეს ხორჩო. და დილით ის გიბურღავს, რაღაც სუნთქვა არ მომწო, შენი მიდი ექიმთან. ხო, ხო, რა დუნა მაგას რობოტი. დედაჩემი მასე მაკვირდება მე. აი ახლაც. მე მგონია ამ მასკმა ყველანაირი რობოტი გამოუშვა უკვე და მომავალში ალბათ ისეთ რობოტს გამოიგონებს ტუალეტში რომ შემოგყვება და ჰე მიდი ახლა ჰე როგულ შემად ჰე ჰე მიდი ახლა. ოდა ეგ მასკი ცოტა მწრად იყოს იმ რობოტმა ცოლმა საერთოდ არ წაართვას ის ქონება ნუ გააჭირა მაგას საქმე. აღმოჩნდა რომ რობოტები მარტო მედიცინაში კი არ შემოიჭრენ, ხელოვნებაში ცდიან ბედს. აგერ მაგალითად ჰუმანოიდი რობოტის მიერ შექმნილი პორტრეტი $1,000,000 გაიყი. რობოტია ეგ თუ ვან გოგი 17 პრო მაქს. მაგარია, მაგრამ უფრო მეტი სრულყოფილებისთვის უფრო სამართლიანი იქნებოდა ამ რობოტის სიგვდილის მერე რო გაყიდულიყო ეს. გონი ადამიანებმა სულ გავრეკეთ. რობოტმა მილიონი ჩაიჯება ნახაჩი და ფიროსმანი კიბის ქვეშ ცხოვრობდა, ეს ასამართალია, ამიხსენე. მთლად მასეც არა საქმე. პატრონი აიღებს იმპულსს თლიანად და ამ რობოტს ამოხდება სული სადმე სარდაფში ბატარეი ამოცვლის და ჟანგის. რასე დავფიქრე ხა ეს ჩემო ნიკოლო, სადაც რობოტის ნახატი $1,000,000 გაიყიდა. მგონი დროა რუბრიკა გავაკეთოთ სახელწოდებით. კიდევ რა ყ***ებში დახარჯავს ადამიანი ფულს. შვედიერი რუბრიკა. იმ რობოტს მინდა კითხო. იმ შენ ნახატს რო ყიდი შე ოჯახში ჯანჯიგება შენებულო. უკეთეს რას ყიდულო? არა რასაც ყიდულო. რა შეფეხებად გინდა რობოტი ხარ? გასაგებია. შემდეგი ნიუსი ძალიან საყვარელი ნიუსია. ამერიკის ქალაქ იუტას მერიამ პარკი ბავშვის ნახატის მიხედვით გააწვა. ნახოთ ეს ფოტო. ნუ ამ ფოტოზე არ ჩანს, მაგრამ აი პარკის შესასვლელში წარწერაა. პროექტიც ავტოლია ქუთიჭმის ანაჩტაჩია. აი ეს არის თემი ამბავი. ჩვენთანაც ასეა, უბრალოდ ჩვენთან ბავშვებს პარკების ხატვა არ უყართა, უფრო კორპუსებს ხატავენ და მერია იძულებული ხდება კორპუსები და წამოჭიდოს. პირადად მე ისე ცუდად ვხატავდი ბავშვობაში. ხა ცოტა გავწაფე ხელი. ახლა რა შეიძლება? თოვლის ბაბუას მანქანა დაუხატე. ესე წარმოვიდგინე. ეს მომიტანეთ ხო და აგური მომიტანე. გასვლეტებიან. აგური კიდე არაფერია ჩემოგარგო. კიდე კაცები და ხატების მიხედვით რო არ კეთებოდა სკვერები, თორემ სულ უძველობებს ხატავდი. ჩემი ნახატები და პარკები არ გამომიდოდა, უფრო სკვერები ძირი. მე არ გეუნებოდი, ვირანი ციერი ხაშ ეგენაცვალე სკვერებს. და დღეისთვის ბოლო თემა, სულ მალე გამართება მუსიკალური დაჯილდოება გრემი. და ნომინანტების სრული სია გამოქვეყნდა, სადაც ლიდერობენ ბიონსე, ჯეიზი და სხვა ისეთი შემსრულებლები, რომლებიც კარგ დროს ატარებდნენ პაპდედის წვეულებაზე. მოკლედ ისეთი სია წარდგენილი პერიოდაში უფრო ეკუთვნით მაგათ ვიდრე გრემი. ბარემ ახალი ნომინაცია დაამატონ. ეჩმიტანილთა ნომინაციაში გაიმარჯვა. არა, ჩემო პატა, მთლად ისეც არაა საქმე. იქ პატიოსანი მომღერლებიც არიან. თუმცა
მეც შემომეყარა გულზე, სიარო ჩავიკითხე ბოლომდე და ქსოვრელები ვერ დავიწყე. არა და ელოდებოდნენ ბიჭები, აგერ გოგი ამ ცხვირის ოპერაციას გაიგდა დაჯილდოებისთვის ემზადებოდა. ხო და გულად დაიწყიდოთ ბიჭებო. იქ ჩაწყობით არის ყველაფერი. სულ თავისიანები ყავთ სიაში. მოვა დრო და გოგიაც დადგება იქ გრემით ხელში და მადლობას გადაუხდის ყველას, ვინც პატარა როლი შეიტანა მის შემოქმედებაში. მადლობას გადაუხდის ქსოვრელებს, ჩვენს იუმორისტულ გუნდს და პლასტიკურ ქირურგს ამას და ამას. სანამ კრემის გამარჯვებულები გამოვლინდება, მანამდე შეგახსენებთ, რომ ჩვენ შოუში დოლგარბოზე უკრავს და გეიმის განწყობაზე გვაღერებს ქსოვრელები და გიორგი შოშიკაშვილი. მადლობა ბიჭებო, ნიკუშა, თუ ამჩნევ რომ ხელოვნური ინტელექტი, ბიჭებო, აი ძალიან შემოიჭრა ჩვენს ცხოვრებაში. ისე, როგორც აი მაგალითად თავის დროზე ვამბობდით, რომ აი ფილმებში რო ნახავდით მობილურ ტელეფონის მსგავსი რაღაცა რო ეჭიდათ. და უცბად ნელ-ნელა ესე გავხდით ამ ყველაფრის თანამონაწილე. და სხვათა შორის იმაზე მეტად შემოპატა, ვიდრე ველოდებოდით ამ ამბავს. აი უყურე ახლა, ჯანმრთელობაზე ხო გვაკვირდებიან უკვე. სცენარეებსაც კარგახანია უკვე წერენ. ხატავენ და ნახატებს მილიონად ყიდიან, ხო ხედავ? ალბათ მალე სიმღერებსაც დაწერენ. წამყვანობაზე რო არაფერი თქვათ, ეხლა ძალიან უნდა ვიყოჩაღოთ, თორე შეიძლება მომავალი წელი დაიწყოს რაღაც აბსურდულმა ადამიანებმა. მაგრამ ჩემოპატა ძალიან მაინტერესებს რა იცი, როგორ უნდა აჯობოს კომპოზიტორმა ხელოვნურმა ინტელექტმა ან რეზოლაღიძეს ან გიაყანჩელს ან ვაჟა ზარაშვილს და ბევრს კიდე. მაგრამ აი რა არის, საინტერესო იქნება ექსპერიმენტი რო ჩავატაროთ. აი როგორი გამოვიდოდა მაგალითად ხელოვნური ინტელექტის მიერ დაწერილი ცნობილი რომელიმე ქართული სიმღერა. ოღონდ ჩვენ შევასრულოთ. აი ვითომ ხელოვნური ინტელექტები ვართ, შეიძლება? ცადოთ. შეიძლება რომ ცადოთ. ცადოთ. ნახოთ რა გამოდის.